ჩემი საერთო მეგობრის ისტორიას მომყვები. დაახლოებით ერთი 30-40 წლის უკანდელ ისტორიას ყვები. უფროს თავის წარმოდგენილია და ყვება რომ ბიჭებიო სამეგობრო წავედითო მოკლედო ერთ-ერთ იმასთანო მეგობართანო სახლშიო დიდი სუფრაო რაღაც აღინიშნებაო და ეხლა ჩვენ სუფრასთანო ქალბატონებისო სხედანო რა მეორე მხრიდან მოსულია დახვდნენ იქ რომ რაღაცა ხო ხვდებით ახლა ახალგაზრდები ვართ და ფლირტი მიდის ეხლა რა აწონებენ ბიჭები ეხლა ქალაქელი ბიჭები თავს ახლა ხან გიტარაო და ხან ლექსი და ხან სადღეგრძელო ის მაგრამ ეს არ არის საკმარისიო გამიგე და ესე იგი ეს ჩვენი უფროსი მეგობარი ამბობს რომ რაც შემოდიოდაო სუფრასთან რაც ხდებოდაო ყველაფერზეო ამ თამადასო ქონდაო რაღაცა ესეთი ისტორიაო, ფილოსოფიურ, მეცნიერულ დასკვნებს აკეთებდაო და ეს ქალბატონების თურმე ამით იწონებდა თავს. ამით იწონებდა თავს და ეს ქალბატონების გიждდებიან თურმე და აი მაგალითად შემოვიდა კარტოფილთან ერთად ხორცი და ეს ახლა ეს თქვენ კი მოგწონთ ახლა კარტოფილი და ხორცი, მაგრამ ეს ასე არ არის. კარტოფილს სულ სხვა თვისებები აქვს. კარტოფილს რომ შეჭამ დოზირებულად, კარგად რაღაცა ფერმენტებს გამოყოფს, ტვინი ისვენებს ღამე ძილი რაღაცებს თხზავს საერთოდ იმაში და ესენიც გიждდებიან თურმე ეს ქალ დედა ბიჭო რა კი არ ვიცოდით და როგორი ჭკვიანი ხარ და ისა ესა სიმონა ესა და მერე რაღაცა იქ სასმელი ღვინო შემოიტანეს და ეხ თქვენ ღვინოს მხოლოდ ბახუსისთვის იღებთ და რაღაცა და ეს ღვინო სულ სხვა და ღვთიური სითხე და ამ ღვინოს თუ მიიღებ ამ და რაღაცა აი ყველაფერზე რასაც კი დაინახავს ყველაფერზე არის მეცნიერული ისე დასკვნები. დისერტაციას იცავს იქვე მაგიდასთან და კატას გაუვლია. ხო და ვაიმეო კატაო ერთ ქალბატონს თქო. ეხ ახლა კატის ჯერია. კატაო თქვენ ცხოველი გგონიათ მხოლოდ და მხოლოდო რომ რძეს დაუსხამ რაღაცა საჭმელს შეჭამს და წავა. თავს დაიჭერს. არაო. კატას აქვს ისეთი გრძნობელობაო, ხვდებაო რა, გენიალური ცხოველიაო. სადაცო გტკივაო, რაც გაწუხებს, ამას გრძნობსო. იქ მოდისო და ესეო მოგეხახუნებაო და რაღაც გამოყოფსო ამ ბიოდენებსო და ესო გარჩენსო და ეს ქალბატონები გაგიჟდნენ საერთოდ ეს მეცნიერებაში რა კაი ყოფილაო ეს და ეს კატა ამ ჩვენს თამადას პატივცემულ სიმონს გაეხახუნა თურმე ასე კოჭზე. აიო ბავშვობაშიო კოჭი დავიზიანეო. ამინდების ცვლილებაზეო მაწუხებს ხოლმეო და რასაც გეუბნებოდითო. იგრძნო კატამ მოვიდა მომეფერა გამიარაო. ასე შვება ფეხს ხო და ამ მოკლედ მთელ იმაში ემოციებში და ადგა თურმე ეს კატა და ჩაახტა აგერ კალთაში დაუხტა თურმე აგერ პირდაპირ და ხანდახან კატებიც ცდებიან ქალბატონებო. აი ეგრევე წაუწვა სიტუაცია. ხანდახან კატებიც ცდებიან ქალბატონებო.